ვინ შექმნა ბიტკოინი? ეს ის შეკითხვა, რომელიც უკვე დიდი ხანია მთელ მსოფლიოს აწუხებს. ერთი შეხედვით ცნობილია, რომ ბიტკოინის შემოქმედი სატოში ნაკამოტოა, თუმცა თავად ეს სახელი ანონიმური ფსევდონიმია და მის მიღმა ვინ დგას, ზუსტად არავინ იცის. შესაძლოა სატოში ერთი ადამიანი იყოს ან დეველოპერთა ჯგუფი. Ასევე არ არის გამორიცხული ამ ფსევდონიმის მიღმა რომელიმე ორგანიზაცია, კომპანია ან საერთოდაც სახელმწიფო იმალებოდეს. საერთო ჯამში ეს კრიპტოინდუსტრიის უდიდესი საიდუმლოა, რომელიც ყველასათვის აჯობებს თუ საიდუმლოდ ვერ დარჩება. მიუხედავად იმისა, რომ სატოშის ვინაობის გამჟღავნება არავის სარგებელს არ მოუტანს, ამ საკითხთან დაკავშირებით სპეკულაცია მაინც არ წყდება. ცოტა ხნის წინ HBO-მ სატოშის ვინაობასთან დაკავშირებით გამოძიება ჩაატარა და დოკუმენტური ფილმი გადაიღო, სახელწოდებით ელექტრონული ფული – ბიტკოინის საიდუმლო. აღნიშნულმა ფილმმა მალევე მიიქცია საზოგადოების ყურადღება, რადგან HBO-ს გუნდმა სატოში ნაკამოტოდ ახალი ეჭვმიტანელი დაასახელა – კანადელი დეველოპერი პიტერ ტოდი, რომელიც ბიტკოინის პროექტზე თითქმის პირველივე დღიდან მუშაობს და ბიტკოინის ბლოკჩეინის ერთ-ერთი ფუძემდებელი მამაა. როგორც HBO-ს დოკუმენტურ ფილმში ამტკიცებენ, ტოდის წერის მანერა, ლექსიკა, მუშაობის განრიგი და ქცევა ზუსტად ემთხვევა სატოშის ქმედებებს. ცხადია, სატოშის თავისი ცხოვრების განმავლობაში არცეთი საჯარო ინტერვიუ არ ჩაუწერია და არც ოპედის ტიპის ვრცელი სტატიები გამოუქვეყნებია, თუმცა მის შესახებ მაინც ვიცით რამდენიმე რამ, რაც ძირითადად დეველოპერების ფორუმზე მისი კომენტარებიდანაა ცნობილი. სწორედ ამ კომენტარებზე დაკვირვებას ეყრდნობა HBO, რადგანაც 2010 წლის 10 დეკემბერს სატოშის მიერ დაწყებული წინადადება პიტერ ტოდმა საკუთარი ანგარიშიდან დაასრულა. თითქოს მას სატოშის ანგარიშის გადართვა დავიწყებოდა და ფორუმზე ბოლო აბზაცი პირადი ანგარიშიდან დაეწერა. ცხადია, ეს მყარი მტკიცებულება ვერ იქნება, რადგან ადამიანმა ისიც შეიძლება იფიქროს, რომ ტოდმა უბრალოდ სატოშის მიერ დაწყებული აზრი დაასრულა და ბოლო წინადადება დაწერა, რაც გასაკვირი არ უნდა იყოს, რადგანაც სატოში და ტოდი ბიტკოინის პროექტზე ერთად მუშაობდნენ. HBO-ს გამოძიება სხვა გარემოებებზეც მიუთითებს, მათ შორის იმაზე, რომ ფორუმზე დეველოპერებს შორის კამათისა და საჯარო განხილვის პროცესში სატოშისა და ტოდს ყოველთვის ერთნაირი პოზიცია ჰქონდათ და თან მათი არგუმენტები თითქმის იდენტური იყო, თითქოს ორივე ტექსტს ერთი ადამიანი წერდა. საინტერესოა, რომ HBO-ს გამოძიებას პიტერ ტოდი მალევე თავად გამოეხმაურა და საჯაროდ განაცხადა, რომ ის სატოში ნაკამოტო არ არის. ტოდი აღიარებს, რომ ის ბიტკოინის ერთ-ერთი პირველი დეველოპერია და ამ პროექტზე უკვე დიდი ხანია მუშაობს, თუმცა ის არადასტურებს ინფორმაციას, რომ იგი ბიტკოინის შემოქმედია. ასევე ტოდი იმასაც ამბობს, რომ ის სატოში ნაკამოტოს პირადად არ იცნობს, რადგან ბიტკოინის შემოქმედი ანონიმურობას საკუთარი გუნდის წევრებთანაც კი ბოლომდე ინარჩუნებდა, რათა ციფრული ფულის პროექტს საფრთხე მომავალშიც კი არასოდეს შექმნოდა. ტოდის თქმით, სატოშის ძებნა უნდა შეწყდეს, რადგან ჩვენ ყველანი სატოში ვართ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ბიტკოინი ყველას ეკუთვნის და თან არავის. აქვე ბიტკოინის შექმნის ისტორიაზეც უნდა ვთქვათ ორიოდე სიტყვა. ბლოკჩეინის ისტორია 2008 წელს იწყება, როცა ვინმე სატოში ნაკამოტომ ინტერნეტში პირველი ციფრული ვალუტის, ბიტკოინის სადამფუძნებლო დოკუმენტი, ეგრეთ წოდებული white paper-ი გამოაქვეყნა. ამ დოკუმენტით ახალი თაობის ფული შეიქმნა, რომლისთვისაც არც სახელმწიფო არ არის საჭირო, არც მარეგულირებელი ორგანო და არც კომერციული ბანკი, რადგან ბიტკოინი პირველი ვალუტაა, რომელიც ადამიანს უშუალოდ ადამიანთან ურთიერთობის საშუალებას აძლევს. ყველაფერი ეს კი ერთი ტექნოლოგიითაა განპირობებული და ეს ტექნოლოგია ბლოკჩეინია, რომელიც თავისი არსით განაწილებულ დავთარს წარმოადგენს. ბიტკოინის ბლოკჩეინი მრავალ ჩართულ მხარეს შორის ინფორმაციის შენახვისა და გაზიარების დეცენტრალიზებულ სისტემას წარმოადგენს, რომელსაც არ ჰყავს არც ცენტრალური მარეგულირებელი და არც ხელმძღვანელი, ამიტომაც ბიტკოინის შემოქმედის ვინაობის ცოდნა საჭირო უბრალოდ არ არის. ბიტკოინის კოდი ღია და საჯაროა. ის თვითრეგულირებად პრინციპს ეფუძნება და მის ბედიღბალს მის მაინინგში ჩართული მხარეები წყვეტენ. ამიტომაც ბიტკოინს არ ჰყავს არც დირექტორი და არც პრეზიდენტი. თავისი არსით, ბიტკოინი დემოკრატიულ პრინციპზე დაფუძნებული მონეტარული აქტივია, რომელიც არავის ნებასორველს არ ექვემდებარება, მათ შორის არც თავად სატოშის.